მე ვარ ლიზა აბაიაძე, ქალაქ ხაშურის ნავერეშთა საჯარო სკოლის მეოთხე ა კლასელი. დღეს მე წაგიკითხავთ ვარსობლეურის თეთრი დათვი და მურა დათვი. მურა დათვმა ერთხელ გარები ძაშვილი არქტიკიდან ევროპაში მიიწვია. თეთრი დათვი ფორიაქობს, ემზადება, სელაპების ყურადღებაც მიიქცია. ხუმრობა სხვა ქვეყანას ინახულებს, გასცილდება ყინულებს და თოვლის ნამქერს. იძახიან ევროპაში კარგიაო, ვინც კერხენ უკვე იყო, ყველა აქებს. ჩალაგა ჩემოდნები ევროპაში ისე ცხელა, უსაცუოდ დასჭირდება საბანაოდ რუსები და დიდი ქოლგა. მოიჩდილებს, თორემ სუფთქვა გაჭირდება. ვიზა შულთან უსაც უქროთ ხომ არ წავა, შაქარ ყინულს ნატეხებად ცალკე ფუთავს. თევზიც მიაქვს, სხვა გემო აქვს არქტიკიდან საგანგებოდ მურადაც რომ ჩამოუტას. უთენია გზას გაუდგა დიდი გემი, უხარია ბიძაშვილსაც მალე ნახავს. მეორე დღეს თვითმფრინავში ნავში გადაბარგდა და საზღვარი უპრობლემოდ გადალახა. მერე უკვე მატარებლით ავტობუსით ხანტყეში იარა და ხანეც მთამთა და სულ მალე ბიძაშვილი მურა დათვი ტორებში ჩაიხუტა. თეთმა დათვმა ჩახუტებით გული კარგად ხომ იჯერეს, ახლა სუფრას მალე შემოუსხდებიან. გაიხარეს ბურთღუნებდნენ და ერთმანეთს ქვეყნის ამბებს უყვებოდნენ. რა არ ნახა მურა დათვთან თეთმა დათვმა ცირკში სიყვნენ თეატრშიც და დათვილეთშიც. ხან კაფეში თაფლის ნაყის მიითხევდნენ, ხან მინდორში თამაშობდნენ ყვავილებში. არ დაიკლეს სამცხვრები და კანფეტები, სანახავის ბევრი იყო გასართობით. მაგრამ მაინც მოიწყინა თეთმა დათვმა, მოენატრა არქტიკა და თეთრი თოვლი. უთხრა მურას, ხედავ კარგად მოიქეცი, მშვენიერი მხარე ამოგირჩევია. მე კი მაინც ჩემი სახლი მენატრება, სიცივე და ყინულები მირჩევია. ევროპაში ყველაფერი კარგი არის, მაგრამ მაინც უნდა გითხრა, გეფიცები სულ სხვა არის თეთრში რომ გაგორდები და არქტიკის ლამაზ ზღვას რომ ეფიცხები. რა ქნა შენ რომ შეგეჩვიე, ახლა დიდხანს შენს გარეშე აბა როგორ უნდა გავძლო. და თავისი ბიძაშვილი მურა დათვი არქტიკაში დაპატიჟა საახალწლოდ.